მეთერთმეტე საუკუნეში წმინდა კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკ პირველის მიერ შედგენილი ანდერძის მიხედვით ხარებობა წმინდა დედაქალაქ მცხეთის დღესასწაული და მისი კურთხევის დღედ დადგინდა. დაუდევამა წმინდასა ქალაქსა შიგან აღაპი დღე ხარებისა. რამოდენიმე წელია რაც აღდგა ეს დღესასწაული, ხოლო წელს მისი უწმინესობის ლოცვა-კურთხევით საეპისკოპოსო წირვის შემდეგ სვეტისხოვლის ტაძარში მღვდელმთავარი და სამღვდელოება აკურთხებენ წმინდა დედაქალაქ მცხეთას.